longer settlements. Თუ ალბათ ბატონი მალხაზი იყო ჩემს წინ, ბატონ მალხაზი ეთქოდა, ჩვენ ასოციაციის წევრი წისქვილები ყავს და ყავს წისქვილები, რომლებიც არ არიან ასოციაციის წევრები. საქართველოში მოქმედებს ტექნიკური რეგლამენტი, თბილისის ტექნიკური რეგლამენტი. ჩვენი წისქვილ კომბინატები მუშაობენ მხოლოდ თბილისის ტექნიკური რეგლამენტით, გულისხმობ ასოციაციის წევრ კომპანიებს. Да, შესაბამისად, ეს არის სტანდარტი, რომელიც თქვათ მუშავდება დღეს თბილისის საქართველოში. ცნობისათვის გეტყვით, რომ ტექნიკური რეგლამენტი არ არის მაგალითად ბურში, ბატონ მახაზის გასაკუთრებით. Да, არ არის აგრეთვე ხორბალში. Ანუ მათ უნდა მიმართონ თვითონ თავრობას, იმისათვის, რომ ხარისხი თქვათ მათთან იყოს. ასე თქო, შესაბამისი და იმუშავონ პურის ტექნიკური რეგლამენტის და ფორმის ტექნიკური რეგლამენტის მეხორბლებმა. კიდევ ერთხელ ვამბობ, ჩვენი დარგი არის მოწესრიგებული თბილისის ტექნიკური რეგლამენტით, რაც არ არის დანარჩენ ორ დარგში. ეს ახლა ჩემი კითხო, ეს არის ჩემი, ეს არის პასუხი იმ კითხვაზე, რომ თბილისის ხარისხი მაღალია თუ დაბალია. ჩვენ სრული პასუხისმგებლობით შეგვიძლია გითხრათ, რომ ჩვენი ასოციაციის წევრ კომპანიებს თბილი აქვს მაღალ ხარისხიანი. არსებობს მეორე კატეგორია ციკლ კომბინატების, რომლებიც, ნუ ჩვენი წევრები არ არიან, ბატონ მახაზი ალბათ ამგულისმობდა და ნუ არის თვითონ ხარისხის თემა, რომელიც თქვათ იგივე ქართულ ფორმალთან მიმართებაშია და შესაბამისად თუ შესაბამისობაში არ არის ხარისხი ციკლ კომბინატების მიერ გამოშვებული თბილის იმ ციკლ კომბინატებიდან უბრალოდ არ უნდა აიღონ მათ თბილის. სულ ეს არის, იმიტომ რომ თუ იბარებენ, ესე იგი რაღაც შესაბამისობაში არის. ანუ პრობლემა აქ არის პურის ქარხნებში. თუ არ ვარგა, არ უნდა ჩაიბარონ. თუ ვარგა, უნდა ჩაიბარონ. ანუ თქვენ წარმოადგენთ ციკლ კომბინატებს, რომელიც ამუშავებს ხორბალს. მაგრამ ბატონო, რატომ არ შეგამოდგა 31-ს? ანუ უკვე გადავედით მეორე საკითხზე, ხო, ის საკითხი მოურჩით. ანუ ძალიან რეზუმეს ავით რომ გავაკეთოთ, თუ ციკლ კომბინატების მიერ გამოშვებული თბილი არის ხარისხიანი და ასოციაციის ციკლ კომბინატების თბილი არის ხარისხიანი და ამას ატოლებს ტექნიკური რეგლამენტი, შესაბამისად ეს არის 100%-იანი გარანტირებული ხარისხიანი თბილი. თუ რომელიმე ციკლ კომბინატი ხარისხიან თბილს არ უშვებს, მაშინ ძალიან მარტივია მეპურეებმა, ის არ უნდა ჩაიბარო. ეხლა რაც ეხება თქვენ კითხვას, 71-თან დაკავშირებით ფორმის ჩაბარებას. თქვენ რომ მეკითხებით, რომ 71-თან რატო არ იბარებენ ციკლ კომბინატები ქართულ ფორმალს, თქვენ არ მეკითხებით, რომ მეორე პარამეტრი როცა იყო შეთანხმებული ამ შეთანხმების, რომ 52 ლარად რატომ არ იბარებენ პურის ქარხნები თბილს. ანუ დია, ზუსტად ეგ ჯაჭვი არის. ნახეთ, როდესაც დაიწყო მოქმედება ამ შეთანხმებამ და კიდევ ერთხელ ვამბობ, ეს იყო შეთანხმება, რომ რა ფასი ექნებოდა შეთანხმების დაწყებიდან დაახლოებით ერთ თვეში პურის ქარხნების მიერ ნაკით პირველი ხარისხის ფრილს, იმისათვის, რომ პურის ფასი არ გაზრდილიყო. პურის წარმოებლებმა თქვეს, რომ ეს ფასი იქნებოდა დაახლოებით 52 ლარის ფარგლებში ბაზარზე. ერთი ტომარა პირველი ხარისხის ფრილის. შესაბამისად, აქედან გამომდინარე დაიდო უკვე ციკლ კომბინატების მიერ ის პარამეტრი, რომ თუ ბაზარზე ფასი იქნება 52 ლარი, შეძლებენ თუ არა ისინი 71-ად ჩაიბარონ ქართული ფორმლის მოსავალი. კალკულაცია როცა დაითვალა, ჩვენ თქვით, რომ კი ბატონო, თუ ფასი იქნება ფრილის ჩაბარების 52 ლარი, ციკლ კომბინატები მიიღებენ ქართულ ხორბას 71-ად. დავიწყეთ ამაზე მუშაობა, გასულია თვეზე ცოტა მეტი. ჩვენ დაახლოებით 20 დღის განმავლობაში, 1 თვის განმავლობაში ვიბარებით 71-ად. თუმცა დღეს ბაზარზე 1 ტომარა ფრილის ფასი არის 47 ლარი.
შესაბამისად ის ანგარიში რომელიც დადეს პურის წარმოებლებმა არ სრულდება, ანუ არ იყო ნაკლები 5 ლარი, ვიდრე იყო თავიდან დათვლილი 52 ლარი. შესაბამისად თუ ციკლ კომბინატის 71-ს ჩაიბარებს, ის 47 ლარად ვერ გამოუშვებს. აქედან გამომდინარე დაიწია ჩაბარების ფასი და დღეს ჩაბარების ფასი არის 60 თეთრი. და აქედან გამომდინარეა ეს ორი პარამეტრი არის ერთმანეთთან კავშირში. თუ იქნება 52 ლარი, იქნება 70 თეთრი, როგორც შეთანხმება იყო, მაგრამ თუ მეპურეებს ახ 47 ლარი, ვერ იქნება 70 თეთრი და იქნება 60 თეთრი, როგორც შეთანხმება. ამ ხორბლის ფასის კრება განაპირობა რეალურად შეხედეთ როგორი რაღაცა ხორბლის ხორბალი არის ორი კატეგორიის. ერთი არის სასურსათო და ერთი არის საფურაჟი. სასურსათო გამოიყენება უძახიან მეორენად საწის ქვილეს, ანუ ადამიანებისათვის, რომ ქვილი და მეორე პური გაკეთდეს. სასურსათო არის მეცხოველეობა, მეფრინველეობა, სპირტის ქარხანა. შესაბამისად ეს ხარისხები ერთმანეთში არ გადადის, ანუ არის კატეგორიულად გამიჯნული წისქვილის და არის კატეგორიულად გამიჯნული უკვე სხვა მიმართულების. აქედან გამომდინარე მე ლაპარაკი მაქვს სასურსათო ხორბალზე, ანუ საწისქვილე ხორბალზე, რომელიც პირველივე შეთანხმებით უნდა ჩაბარებული იყოს 50 თეთრად იმ შემთხვევაში, თუ ბაზარზე ფასი იქნებოდა 52 ლარი. შესაბამისად აი ეს ორი პარამეტრი ურთიერთქმედება იწვევს ხორბლის ჩაბარებას. და აქედან გამომდინარეა მთლიანად ეს ხაზი, რომლის ვალდებულებაც აღებული ჰქონდათ როგორც პურის წარმოებლებს, ისე ციკლ კომბინატებს და ისე მემარცვლეებს, რომ მათ მოეტანათ ხარისხიანი ხორბალი ციკლ კომბინატში, ანუ რაც გულისხმობს სასურსათოს. თუ არასასურსათოა ხორბალი, ის უფრო ნაკლეფასიანია და ის უკვე მიდის მეცხოველეობაში, მეფრინველეობაში და სპირტის ქარხანაში. არა, ბატონი მალხაზი, თუ არ არის მაღალი ხარისხის და არ აქვს საშუალება დიდი თანხა გადაიხადო, თუ ხარისხი არ არის, საერთოდ არ უნდა გადაიხადო და არ უნდა მიიღო რაშვაში აქ თანხა. თუ ხარისხი არ აქვს ქვილს, მათ ეს არ უნდა იყიდო. შესაბამისად, ნუ აქ თანხაზეც არ არის ლაპარაკი. შეხედეთ როგორი რაღაცა პარამეტრები ქვილის არსებობს, ესე იგი ამპლიტუდა არსებობს. რეალურად პურის ქარხნები, ეხლა ბატონი მალხაზი რო ყოფილიყო ჯობდა და თვითონ ითხოდა, პურის ქარხნები აკეთებენ ეგრეთ წოდებულ მიქს, როგორ მუშაობენ, ნახე, შერევას აკეთებენ. ისინი იღებენ შედარებით დაბალი ხარისხის ქვილს, რომელიც ნუ მათ შორის ნუ სამწუხაროდ ქართულ ხორბალთან მიმართებაშია, იქედან გამოშვებულია და გარკვეულწილად ეს ხარისხი შესაბამისობაშია საწის ქვილესთან, მაგრამ ხარისხობრივი და ცხობის მაჩვენებელი აქვს უფრო დაბალი. ამას ურევენ ჩვენი ციკლ კომბინატების ასოციაციის მიერ ეგრეთ წოდებული ბრენდული ციკლ კომბინატების მიერ გამოშვებულ ქვილს და გამოყავთ გარკვეულწილად საშუალო ხარისხის ქვილი და იქედან აცხობენ მეორე პურს, რომ რა თქმა უნდა მიიღონ გარკვეული მოგება თუ რაღაც კალკულაცია და ასე შემდეგ. ანუ ორი სახეობის ქვილი მოაქვს, დაბალი შედარებით ხარისხის დაბალფასად და ჩვენი მაღალი კატეგორიის ქვილს და ამის შედეგად აკეთებენ მიქს. აქედან გამომდინარე, მათ ფასითაც გარკვეულწილად უპირატესობა აქვს, იმიტომ რომ თუ ყიდულობენ სიტყვაზე უფრო დაბალი ხარისხის 44 ლარად და ჩვენგან ყიდულობენ 47 ლარად, საშუალო გამოუდით სადღაც 45 ნახევარ. მალხაზი არ ვარ, მალხაზი. ძართულად ქართული ხორბლის ციკლ კომბინატები წარმოადგენ, რომელიც იბარებს ხორბალს. ციკლ კომბინატები ხარისხიანს ეკა გენეცვალე, ხარისხიანს ვიბარებთ, უხარისხოს არ ვიბარებთ. ძალიან მარტივად გეუბნებით. ანუ ხარისხიანი ცოტაა მაშინ? თუ როგორ არის? ხერბერები უკმაყოფილებები არიან ფასით. რამდენად იბარებთ ხარისხი? 60 თეთრად ვიბარებთ ეხლა მეთქი გითხარით. და შეთანხმება იყო 70-ად. 70-ი დაირღვა, იმიტომ რომ მეპურეებს არ აქვს 52. მე მგონი ძალიან მარტივად ახსნა, ყველა მიხვდა ეკა გენეცვალე. როგორ? ქართულ ხორბალში არის ხარისხიანიც და საფურაჟეც. შესაბამისად, სოფლიოშიც ასია, არსებობს კატეგორია სასურსათო და არსებობს არასასურსათო. თუ არის სასურსათო, ვიბარებთ,
იმფასად რაფასიცა და თუ არის არასასურსათო არ ვიბარებთ, იმიტომ რომ უბრალოდ არ შეიძლება ამის ჩაბარება, იმიტომ რომ ტექნოლოგიაში არ გამოიყენება ადამიანებისათვის. ასე ფასები რეგულირდება ბატონი მალხაზის, ხო? დიახ. ანუ რად, ანუ ჩვენ მაშინ პრობლემაზე გავდივართ, რომ ისინი რაღაც ფასი ვერ არეგულირებენ და ის შეიძლება დაგეს, თქვენ აქედან გამომდინარე ხართ იძულებული რომ ჩაიბარო. ზუსტად მასე. კი ბატონო. თუმცა ხარისხი ხორბლის არის. იგივე რაც ჩაიბარებით 71. რა თქმა უნდა. ჩვენ არ დასწორებთ, რომ ხორბალი არის. ჩვენს მიერ ხორბა ჩვენს მიერ არა მომისმინეთ ერთი გავიდე ერთი წუთი მომისმინეთ ხორბლის თემა ჩემი თემა არ არის ხორბლის თემა ჩვენი ერთი წუთი ეკა მომისმინეთ ერთი წუთი ხო ხوار დამიმთავრებია ხორბლის თემა ჩემი თემა არ არის ხარისხების მიხედვით იმიტომ რომ იქ არის საფურაჟე და არის სასურსათო ხორბლის თემა ჩემთვის არის მხოლოდ სასურსათო ამიტომ თქვენ რომ მეკითხებით ხარისხზე მე გეუბნებით რომ ხარისხიან ხორბალს ისხვილ კომბინატები იბარებენ იმ დოზით რომ ეს არის სასურსათო. თუმცა საფურაჟე ხორბალი არ არის საწისქვილე, იქაც არის ხარისხები და შესაბამისად იქაც არის დაყოფა. აქედან გამომდინარე თქვენი კითხვა რომ ხარისხიანი თუ არახარისხიანი ცოტა არის დამაბნეველი ადამიანებისათვის ვინც ახლა ჩვენ გვიყურებს, იმიტომ რომ არსებობს სასურსათო ხარისხიანი და არსებობს საფურაჟეც ხარისხიანი, იმიტომ რომ საფურაჟეც შეიძლება იყოს გაფუჭებული და მეცხოველეობისთვის გამოუსადეგებელი. ანუ ეს უნდა გავყოთ, ჩვენ ვიბარებთ ხოლოდ სასურსათოს, არასასურსათოს არ ვეხებით და სასურსათოს რადგან ვიბარებთ, ეს ნიშნავს, რომ ის არის ჩვენთვის ხარისხიანი. აქ წვამთ წერტილს. ერთად კითხა, აი უკრაინისთან კორიდორი რო დაიფურეს, ქართულ ბაზარში როგორი უკრაინის კორიდორის დახურვა ქართულ ბაზარზე რაც არ უნდა ისე ჟღერდეს აბსურდულად იმოქმედებს დადებითად. აღიხსნით როგორ. უკრაინის ხორბლის დახურვა ნიშნავს რომ რუსეთმა ფაქტიურად შეიძლება ვერ გაიტანოს ის რაოდენობის ხორბალი, რომელიც თქვათ გასატანი ქონდა როგორც შარშან, ისე წელს და იმიტომ რომ შარშან ქონდა ძალიან დიდი მოსავალი, ნუ წელსაც აქვს საკმაოდ ნორმალური მოსავალი და აქედან გამომდინარე ამ ორი მოსავლის ჯამი, ნუ ეხა მიმდინარეობს მაგათთან მოსავლის აღება, იძლევა იმის დიდი რაოდენობის საშუალებას, რომელიც მათ გასატანად დაურჩებათ. იმიტომ რომ რეალურად როდესაც უკრაინის კორიდორი მუშავდებოდა, ეს მიბმული იყო რუსეთის მიერ ხორბლის გატანის ასე ვთქვათ დაშვებაზე სოფლიო საზოგადოების მიერ, იმიტომ რომ რუსული ხორბალიც რაღაც ბლოკირებულია, სვიფტიდან არის გათიშულები ხორბლის გატანის დროს თვითონ გადარიცხვებში, აგრეთვე არის თვითონ იმ გემების უზრუნველყოფა დაზღვევით, რომელსაც არ აკეთებენ სოფლიო თანამეგობრობა და კიდე რამოდენიმე პარამეტრი ქონდა რუსეთთან მიმართებაში. ანუ გამოდის ის, რომ თუ სოფლიო თანამეგობრობა ვერ თანხდება, რომ რუსული ხორბალი გადის სოფლიო ბაზარზე ისეთი რაოდენობის, რომელიც რუსეთს უნდა და მაშინ ამის შედეგად იბლოკება ეს კორიდორი, რუსეთის მოთხოვნა ეს არის, გამოდის, რომ რუსეთში ჩარჩენილი იქნება დიდი რაოდენობის ხორბალი, რომელიც ფაქტიურად ნაკლები ტემპით იქნება გაყიდული. აქედან გამომდინარე ჩვენ როგორც ნუ ყველაზე ახლო მეზობელი გეოგრაფიულად, ну ჩვენთვის თქვათ ის რომ ძალიან დიდი მოსავალი დაგროვდება გაუყიდავი რუსეთში ნიშნავს რომ ფასი ეცემა და ჩვენთან მოდის დაბალი ფასიც რაც რეალურად დღეს ხდება დღეს ფასი ქართულ ხორბალს დაარტყამს იქიდან გამომდინარე რომ ფასის მიხედვით ქართული უსწორდება იგივე ხარისხის იმპორტირებულ ხორბალს თუმცა პურის ფასთან მიმართებაში მე მგონი თქვენ იცით რომ 52 ლარი ზუსტად ის ზღვარი იყო რომელზეც მეპურეებმა თქვენს რომ პური არ გაძვირდება ის კი არა და 52 არ არის 57-ია ანუ პირიქით 5 ლარი ნაკლები აქვს მეპურეებს ხვილი აქედან გამომდინარე მომატებაზე ლაპარაკი არ არის ნუ შეიძლება კლებაზე ნუ კიდე კითხვა დაიცვას მაგრამ მომატებაზე ნამდვილად არ არის ლაპარაკი და არ ფიქრობ მე რომ თქვათ საქართველოს ბაზარზე ხვილის ფასის გაზრდა მოხდეს ხორბლის ფასის გაზრდასთან დაკავშირებით. შეიძლება იყოს რაღაც ცირერ ყევები ამასთან დაკავშირებით, მაგრამ ნუ ფიქრობ რომ მაინც შენარჩუნდება საშუალო ის ფასი, რომელიც ეხლა არის.
ეს შეგახსენებთ, რომ შარშან ამ დროს $650 ფარგლებში იყო ერთი ტონა ფქვილი სახორბალი, ეხლა არის დაახლოებით $230. საკმაოდ დიდი ვარდნა არის, იმიტომ არის ფქვილზე ფასები დაჩემული და ნუ აქედან გამომდინარე, ნუ სამწუხაროდ ის ხარისხი კი არა და ფასი, რომელიც თქვათ ორიენტირებულია იმპორტირებულ ხორბალზე, ნუ მე ამაზე სწორდება ქართული ხორბლის ფასი. და ერთი რაღაც მინდა ვთქვა, რაც შეეხება იმას, რომ ნუ $47 დღეს ბაზარზე და მინდა დაუბრუნდე იმ ვალდებულებებს, რომლებიც იყო. თვითონ მეყურებმა განაცხადეს რამოდენიმე ხნის წინ, რომ ჩვენ საბაზრო ეკონომიკით მუშაობთ და ამიტომ გვაქვს $47 და მე მინდა ვთქვა, რომ ჩვენც უწევთ ხალხს საბაზრო ეკონომიკას. პირიქით, ჩვენ ყოველთვის საბაზრო ეკონომიკით მუშაობთ, მაგრამ აქ არის თემა რა ნახეთ, თუ ვალდებულებით მუშაობს ეს პროგრამა, ანუ ინდუსტრიებს აქვს ვალდებულება, რომ ვიღაცას $52 იქნება ჩაბარება და მაგ შემთხვევაში $70 იქნება ხორბლის ჩაბარება, მაშინ ასე უნდა ვიმუშაოთ სამივე, ვთქვათ, ინდუსტრიამ. მაგრამ თუ მუშაობ თავისუფალი ვაჭრობის პრინციპით და თავისუფალი ბაზრის პრინციპით, კი ბატონო, თუ მეპურეები თვლიან, რომ თავისუფალი ვაჭრობა დღეს ბაზარზე და თავისუფალი ბაზარია, მაშინ ჩვენც ავტომატურად თავისუფალი ბაზრით მუშაობთ და შესაბამისად სამწუხაროდ მეხორბლეებისთვის 60 თეთრია აქ ლაპარაკი. შესაბამისად